Я рад приветствовать вас и благодарю зрителей, которые Туркменистан и Грузия отмечают. Да. Символично, потому что погода тоже долго. Да, его долго росло. Да, да. Дипломатиური корпусы ძალიან აქტიურად ჩაერთო ჩვენი გამწვანების ხონისძიების ფარგლებში და ირგვება მათი აქტიური მონაწილეობით ხეები კონკრეტულად ენდროლოგიური პარკის ტერიტორიაზე თბილისის ზღვასთან საკმაოდ ახლოს, რაც მნიშვნელოვანია ერთისმხრივ იმისათვის, რომ ეს ტერიტორია როგორც რეკრეაციული ტერიტორია განვითარდეს მომავალში, მეორეს რომ თითოეული ადამიანის ჩართულობა და განსაკუთრებით ჩვენი უცხოელი პარტნიორების ჩართულობა არის მნიშვნელოვანი. ინიციატორი დღევანდელი ღონისძიებისა ჩვენთან ერთად იყო თურქმენეთის საელჩო, ვინაიდან თურქმენეთს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ურბანული გამწვანების თვალსაზრისით. ამდენად მათი გამოცდილება ერთის ხრი, მეორეს რომ ჩვენი მეგობრობის და პარტნიორობის ფარგლებში ერთობლივად ჩვენს ქალაქზე ზრუნვა არის მნიშვნელოვანი და სასარგებლო, როგორც ეკოლოგიური განვითარების თვალსაზრისით, ასევე ჩვენი მეგობრობის და ურთიერთობების გაღრმავების კუთხით. წელს თურქმენეთი აღნიშნავს დამოუკიდებლობის მოპოვების 25 წლისთავს, ამასთან დაკავშირებით თურქმენეთის საელჩომ საქართველოში აი ეს გამწვანების ღონისძიება თბილისის ზღვაზე განახორციელა, რასაც მივესალმები გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს სახელით და ასევე მისი საშენი მეურნეობის სახელით, რომლის დახმარებითაც ხშირად ხდება ხოლმე ამ ენერგების მოპოვება და დედაქალაქის ირგვლივ ტერიტორიის გამწვანება. მე იმედი მაქვს, რომ ყველანი ერთად არა მარტო ხეების დარგვაში მივიღეთ მონაწილეობას, არამედ მათ მოვლასა და მზრუნველობაშიც. ეს არის სწორედ სიმბოლურად აღნიშნა იმ ნამდვილად ისტორიული და თანამედროვე თანამშრომლობის დონისა, ურთიერთობის ხარისხისა, რომელიც ორ ქვეყანასა და ამ ქვეყნის მაცხოვრებლებს შორის არსებობს. ეს იყო იდეა ჩვენი თურქმენი მეგობრების, კერძოდ კი საელჩოსი, თურქმენეთის საელჩოსი და საგარეო საქმეთა სამინისტრო დაუჭირა მხარი. მერია დაგვეხმარა, რომ შეგვერჩია ერთად ადგილი.